ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო როგორც ფედერაციის პრეზიდენტის ლევან კობიაშვილის უშუალოდ კენჭის ხრაში მონაწილეობის მიღება, რადგანაც რომ არა მისი ჩართულობა ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა საქართველოში ჩატარებულიყო 17 წლამდე ელიტრაუნდი. ძალიან რთული ჯგუფებში მოხვდით, მაგრამ ამავე დროს მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს იქნება უდიდესი გამოცდილება ჩვენი ახალგაზრდებისთვის და უმთავრეს პრიორიტეტებად ნაკრები გუნდებისთვის, ახალგაზრდა ნაკრები გუნდებისთვის რჩება ის ფაქტორი, რომ მათ უფრო რაც შეიძლება მეტი ფეხბურთელი მიაწოდონ ძირითად ნაკრებს. ამის მიხედვით თუ მივჯელებთ, მე მგონი კარგი ჯგუფებში მოხვდით და ის რომ ორ გუნდს აქვს გასვლის შანსი 17 წლამდელებში, ეს კი და თბილისში ტარდება, ეს ერთი ორ და 20 ჩვენ შანსი.